ნიუ-იორკის ქუჩებსა და სახურავებზე უჩვეულო სკულპტურები გამოჩნდა. ადამიანის სიმაღლის 31 შიშველი კაცის ქანდაკება მეგაპოლისის ცნობილი ცათამბჯენების სახურავებსა და მედისონ ავენიუზე განათავსეს. ქანდაკებების ავტორი 59 წლის ბრიტანელი მხატვარი ენტონი ჰორმლია. მე ამ გამოფენას მოვლენა ჰორიზონტში ვუწოდე. სახურავზე განლაგებული ქანდაკებების შორს სხვა ჰორიზონტში იყურებიან, მაგრამ ჩვენ მათი დანახვა ცათამბჯენების გამო არ შეგვიძლია. გამოფენამდე პროექტის კურატორებმა ნიუ-იორკელების დასამშვიდებლად კამპანია ჩაატარეს. უმრავლესობამ ლითონის ქანდაკებები ნამდვილ ადამიანებად ჩათვალა და პოლიციაშიც კი დარეკა, რადგან ეგონათ, რომ ვიღაც სახურავიდან გადმოხტომას აპირებდა. ნიუ-იორკს ეს გამოფენა 400,000 ევრო დაუჭდა. ნებისმიერ მსურველს, რომელიც საკუთარ სახურავზე 31 ქანდაკების განთავსებას მოინდომებს, ავტორი მათ 1,700,000 ევროდ დათმობს.